მარჯობათ, ბავშვებო. თქვენ ხართ არხზე აკო და პრინცესები. დღეს ჩვენ ვხსნით აი ესეთ ლეგო ნინძაგოს. ვა, რა მაგარია. ძალიან მიყვარს ეს მუჯიკი. ვინ ამაც იცის და ვისაც უყვარს ეს მუჯიკი, ставьте лайки. Что-то очень страшно выглядит. Ходит а вот Валера. აქ ჩვენ მოყვება ორი კაცუნა. აი ჩერებ და აი ამ ბიჭს ქვია კაი. კაი არ მახსოვს. კაი. ეს შენ დაარქვითო მულტიკში ქვია. მულტიკში ქვია და მას რომეო დავარქვი. რომეო. უკვე მის პასტრაშ მე ის звучит. უკვე მის რომეო რაღაცა აი მოფერები ესეთი და ლეგი გვაქვს. ამა დაგვაწვალირები მე. აი ესეთი ჩილავეჩკები, აი აგე რომეოს სახე გასახიშია. აი ბავშვებო, ნახეთ, ეს ტანია, ეს ხელები და ფეხებია შეერთებულია, ოღონდ შეერთებულია. და აი ასეთი ინსტრუქცია. მოდი დავაცხოთ ჯერ კაცები. კარგი, კაცებს მე მგონი გოგონებიც ააწყობენ და გეხმარებიან. მაგოგოს გოგონები ავაწყოთ ისე. კარგი, გოგონებს გაუხსენი, მაშინ ორი ბიჭი არის მე მგონი. ხო. მე შეიძლება ხელში არ უნდა დავიკავო. აუ, აუ, მე მინდა მაგის აწყობა. შედი მოვაწყო მე მიყვარს ამის. ამას უკვე აწყობ. და შეიძლება ხელები არა. ეს საშიტა იყო ეთყობა. აჰა. თავისად არის რომეოსი. აგო მე კაი დაადები. აი ეს მისი ხელია და აქ ატარო. ო ეს ჩონჩხი ყოფილა? მეგონა ჩურებრივი ადამიანი ყოფილა. მე მგონი ასეთი ტანსაცმელი აქვსია. ბავშვებო, ამ რომეოს არ აქვს ფეხები. არ მოყვა ხელები აქ მარტო. სად აღა ეს მასეთები არ შეიძლება სხვა პარკში დევს. აი ესეთი აიწყო ერთი ბიჭი? აი ესეთი გაგხარები და ის მომეცი აი მე ახლა თავს გავკეთე. გოგონები თავის ხო ჩემი კაცუნები. ბავშვებო, თულმე ფეხებიც მოყვა როგორც ქათუნები. თულმე თავი და კაი, შლაპკაც გაუკეთე, მაშინ ანა, აბა მაგას ფეხები თუ მოძრაოს ვსნახოთ. ბავშვებო, მე არ მომიგრაც ხუჩნა, ყველა მე დაპრიველ ძევაჩიქს, რომ ვაგი მე. ამაგლი. ბავშვებო, მე ახერგე. აი ასე. ეს რა მოდა ჯვისილი? ზან საყვარელი ქუდია ხურია. ეს ედა მიჩ მოგაგონოს წნა. აჰ. მოდი შენ აკლი, ნაკლეგებიც მოყვა. ასე. იმული ახლა არ დამეწყო ჩალიჩობა. ხო, ხო, ხო. და სამი არი ჭირდება. აი, ესეთი დეტალშიკები გჭირდება. მოდი გოგონებს მოუყვანე და ვამაგრებთ. მოდი ვითამაშოთ მანამდე ჩვენ გემი. ჩვენ მანამდე ჩვენ გემით ვითამაშებთ. მოდი ჩემი თქვენ. ეს ჩემო. ბავშვებო, ვინ ამაც არ უყურა როგორ ვაწყობ ჩვენ აი ესეთ გემს, აბიზაჭინას მატრიკი ოჩინის. სანჩალოს მედრიჯი ამად გავაკეთეთ. სანჩალოს მედრიჯი ვოდე და потом вот или сначала вон тот, а потом вот этот. Хорошо. Как хотите. Так, как хотите. А, сынги. Мне ეს უფრო პატარა. ვიდრე ეს. აბა. არ ჩერდავდა. ეს ვაჟე პატატკო. ხო, როდი და რა? ნინოლას გაჩვენე დედა. აბა ნინოლა შეკვე ჩვენე დედი რა გეკავია? ой, я хочу подержать ножечко, можно кит. конечно. აი, ესეთი ნაწილები გამომივიდა და ჩვენ. აბა როგორებია? ესე ტყვა თავი, ხო? ეს ხელები ან ფეხები? ეს ხელს უფრო გავს. აბა გვაჩვენე რა და რა გვაქვს გაკეთებული. აი, ნიკოლა. აი, ესეთი გამოგვიდა. ესეთი.
ეს ფეხებია? ხო, მეგონი ფეხები. აბა თავი და ტანი თუ გვაქვს აწყობილი? ფეხები. გომოჯობა ვაჟი. შენ რამ ხელა რამე გამოდის? და დაგვრჩა აი ეს ნაწილები კიდე ასე. ნული ნაწილები, ნაწილები. ეს ბოშება აი ეს თეთრი ერთი. რა გაიცი, რა ხარ თეთრი. არა, ფას ვაჩ. ნახეთ რა მაგარი ლეგო გამოგვივიდა. ანუ ეს ტრანსფორმერი, ხო? აი, გამოვიდა ასეთი ტრანსფორმერი. ნახეთ შეიძლება და ყოი. მარა ამ ჩვენს გმირს ნი პაჩომ ეტა დორმა ჰა ო yes we grali ლეგო გამოგვიდა აბა შეტრიალე მელამელა ჰმ ესე გმირ აბა ანასი როგორი გამოვიდა? ასე უკვეა. თამაში. კარგი. აღლა ჩვენ უდანაგემში დაყოთ. კარგად ბავშვებო. თქვენი ყავდარხზე. აკო და პრინცესები. Ставьте лайки и подписывайтесь на наш канал. Пока-пока.